საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატი ზვია ძიძიგური გეგუთის ციხეში განვითარებულ მოვლენებს ეხმაურება, როგორც მან დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა, შემთხვევები, როცა პატიმრები თვით დაზიანებას იყენებენ, ყველა ციხეში ხდება, თუმცა მისივე თქმით აღნიშნული საკითხი კანონმდებლობით არ რეგულირდება. დეპუტატი მიიჩნევს, რომ გეგუთის ციხეში განვითარებული მოვლენების სახალხო დამცველი შეფასების საგანი უნდა გახდეს. Ასეთი ტიპის მოვლენები ხდება ყველა ციხეში დედამიწის ზურგზე. Ჩვენ თუ გვაინტერესებს რომ გავერკვეთ თუ რამდენად კანონთა შესაბამისობაში იყო ყველაფერი რაც გეგუთის ციხეში ხდებოდა ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დაველოდოთ სამართალდამცავი ორგანოების პასუხს თუ კი რაიმე ტიპის დარღვევა იქ არის დაფიქსირებული. სახალხო დამცველი ჩაერევა ამ ამბებში და სახალხო დამცველისაგან ჩვენ მოვისმენთ იმ ვითარებას რეალურად თუ რა მოხდა რა ხდება.